გამარჯობა, ძვირფასო. გამარჯობა. სრულიად სხვა ამპლუაში ვარ. ჩემმა შვილმა შენ თუ გაქვო YouTube არხიო, აი ქვემოთ გეტყვით რომელიც ვინც არ იცის, მეც მინდაო ნეკატივი გავაკეთო და თან თვითონ შემომთავაზა იდეა რომ ჰამბურგერი გავაკეთოთ და გადავიღოთო და თანო დავაგემოვნოთო ჩვენი გაკეთებულიო. მართალია დედა მოუკლავს, იმიტომ რომ აქ ქაოსმა ვაწყობთ ახლა ჩვენ დავთხვრით ყველაფერს, ხო მამა? მაგრამ ჩვენ ვისიამოვნებთ. თან ვიდეოს გადავიღებთ და თან გახდები იუთუბერი ნეკატივი. მესალმე ყველას. და გადავიღოთ. რას ვაკეთებთ? ესე იგი გვაქვს ქათმის ხორცი ჰამბურგერისთვის. მე შევიჭამ მარტო. თავისი სალსებით, რა თქმა უნდა, შენ შეჭამ მარტო. შენ ამ პურით შევჭამ, ჩვენ მე ამ პურით შევჭამ, დედას გავუკეთოთ კიდე შენ დაიკოს და გამიყოს. კაი. დავიწყოთ? ესე იგი რა გვჭირდება? პური გვაქვს. პომიდორი გვაქვს, უნდა გავრეცხოთ, რა თქმა უნდა. მე გავრეცხო? არა, გარეცხავ მინდა? კი, გავრეცხავ. აი, მოიცა, ვერ მიცუდებ შენ მაინდა მე გავრეცხავ. არა, კი გავრეცხო, ესე იგი პასიური მაინც მე გავრეცხავ. შენ ელაპარაკე რაღაცა, შენს გამომწერებს. თორემ ესპანურად არა. შენი ვიდეოა, ხო? აი. მე აგერ დავდებ პურებს, აი, მე აგერ დავდებ პურებს. ეგ არ ვიცი, გახსნა. მე გახსნა, არ ვიცი. სულ დამავიწყდა მიკროფონი რო შევაერთოთ. მოვიტან მიკროფონს ეხლა, ერთი წუთი. კაი. მე გამიკეთე ოღონდ. არ ვიცი რა თქვა გამიკეთე, რა თქვა. აგერ გამიკეთე ხო? აგერ გამიკეთე. კაი, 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 კაი. ისე და იგი სებოია. ბოდიშით, მაგრამ არ ვიცი როგორ თქვა სებოია ქართულად. სებოია ქართულად არის ხახუ. და სანამ ჰამბურგერების მომზადებას დავიწყებთ, რა უნდა ვქნათ? მერმუტი. ბავშვებო. აჰა. უთხარი ეხა შენ რა ქვია რამდენი წლის ხარ ხო უნდა გაგიცნოს გამომწერებმა. კაი, მე მქვია ნეკა და ეგ როგორ ხარ? ნეკა ნიკოლაძე. მერე? და 6 გიმაქვს. 6 წლის. 6 წლის ვარ. სად ცხოვრობ? მე რა ვიცი, ბოლჩაკო. მამა, რა გჭირს შენ? სად ცხოვრობ? ესპანურად თქვა. არა, სად ცხოვრობ, როგორც გინდა ისე თქვა, ოღონდ სახლში. სახლში ვცხოვრობ. მე ხალხს ელაპარაკე, მე კი მე ვიცი რო ხშირად რომ ვაკეთებ ჰამბურგერებს და ვიდეო ჩემი აზრია. ჩემი არხის გამოწერა არ დაავიწყდეთ, უთხარი ჯე ჯესპას მეში. უთხარი, გამოიწერეთ ჯესპას მეში. გამოიწერეთ ჯესპას მეში და ჩემი არხით. და როგორ ქვია? ნეკატივი. დავიწყეთ. ხო. ქათმის ხორცი. ხუთი ვართ ხო? აი ხუთი უნდა ვქნათ. და ჩვენ ყველაფერს. ჩვენ ყველაფერს რო გავამზადებთ, რომ ჰამბურგერი ავაწყოთ, ხო. პროცესს განახებთ და მერე დავაგემოვნებთ თქვენთან ერთად. ხო. ნეკუ. ხო, შენ მარტო ხოს ამბობ, ჩემი არხია და მარტო ხო? კაი, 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 კაი. ესე იგი ჩვენ გავამზადეთ ქათმის ხორცი და ნუ ყველი. ყველი. პური ცოტა მოთუშულია, სალათი გვაქვს, პომიდორი გვაქვს და დავიწყოთ აწყობა. ნეკას მოვეხმარება და ნეკას ინჯავს. ესე იგი, მე? დავიწყოთ. აბა. კაი, კაი. ოკეი. ცხელი, ცხელი. როგორ ხარ? ხო იცით ჩვენ კატა გვაქვს და კატა გვყავს, მამა. გვაქვს არა. აი, დავანახოთ. ხო, დავანახოთ. ეხა ხელებს დავიბან და მოვალ. ხო. მოდი ჯერ სალსა მამას. აიქცა. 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 მოიცა, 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 გაწიე ხელი, გაწიე. აი. აი, კი არის კაი, მაგრამ რა აი გაფუჭე ყველაფერი. არა უშავს, მამა, ჩვენ ხო გიჟებული ვართ. აბა! აი, მე მინდა. ჰამბურგერი როგორი გამოვიდა? ფიქრობ უგემრიელესი, გავაგრძელოთ აწყობა. შენ ნეკუ გასინჯე. კაი. თან უთხარი ხალხს როგორია. კაი. 1, 2 და 3. როგორია? კაია. ცოტა არ მომეწონა პომიდორი. ხო იცი რომ ძალიან სასარგებლოა. ა? ესე იგი ჩვენ სამზარეულო ავრიეთ, ჰამბურგერი გავაკეთეთ. ეს არის ნეკა ტივი. გამოიწერეთ არხი, თუ ნეკუნას არხს გამოიწერთ, მაშინ ჩვენ გვაქვს გეგმაში რომ გავაკეთოთ ასეთი რამ. ხო. ავიღოთ რამოდენიმე ქართული კერძი, ავიღოთ რამოდენიმე ესპანური კერძი და. დავაგემოვნოთ, რომელი ჯობია. ნეკას რეცეპტორები უფრო ესპანურად მუშაობს, მე კიდე ორივეს შეფასება შემიძლია, იმიტომ რომ ჩემი საქართველო და ჩემი ქართული კერძები ყველაფერს მეჩემია. შევთანხმდით? კი, დამიწერე ნეგატივი. და ეს ჩელენჯები გავაკეთოთ. ხო. დროებით! კარგად..